სანამ ვიდეოს დავიწყებთ, მეგობრებო, ჩემი პრომო კოდი არის ირაკლი, შეტანილი სკინზე, შეტანილი თანხაზე დაგერეცხება 25% ზემოდან. დიდი მადლობა ყველას და შეხვდებით თქვენ ვიდეოში. მოგესალმებით, ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს ვეძრავთ CS:GO-ს ულიტოსთან ერთად. წამხურ შორტი, წამ აგრესიულად გეხვეწები, აგრესიულად. გოპტა ერთი. ერთი ათაგი ლონგი. ოჩი ბს დავდო, ერთ წამი. არ მო. ოი მერა. ეს მოკლა. ნუ გაფრენდა ბენდა. მამასიტა, პაპასიტა, ეს რა უესტია? ბეტრიალარანო. სამგრივი, ლონგი ხო, თო. რა სიტყვია? ლონგი? მიდი, უცებ, სპაუნი და უცებ. ო, კარგი, დამაყიდინე. აბა წავიდა. 1, 2. აქ არის მარცხნივ. ყველა ცნობილი ვასები, მიდი. სადა, სადა ბოლო? სადა ბიჭო? ჩაახშ მეგრე. აი ესე ჩუმახანა. ჩემი. წაიდი ხლე, ნუბო. ჰა? ვიკი, ვიკი და კლიკანე ნურე. შორტ. საღორ. დიდი ხანი დიდი. ბიჭო, ვიღაცას მიუწერე წინა დადება ახლა რა. შეიძლება პატიცი. აი ერთ ეს. ლონგი ერთი. იმას ყუები აღარა აქ. ой. ერთ 43 ერთ დაგრძელი პოზიცია მულა. ნუ. არა. და დებილობაი რა გიქონდა ეს რა. სნაიპერს ფულერ არის? კი არის. ორი და ი მაქს ხე საყურეზე მსიხურდა ეს მოგიყიდა და დავდი რუგისკე გეხვეწები რა რუგისკე დავდი საყურეზე მშვიდი კომ ალე აუცუმ სან რა შატა ხარამდენი ხო სო ლონგზე? ლონგზე რაღაც. ლონგი წამ. პიტია, ერთი პიტია. პიტა. საღო, პიტია ბოლო. სამწდა ვიდრა, სამწდა დაკლებული. რამდენი? სამო. რასა? გაროჩე რა. გიკავ რაში მინდა ჰუ. ისე შანსი არ არის, მაო, გეუნები დამიჯერე, წამოდი. რაში ეგრევე შორტზე. მიდი, ეგრევე შედი რა. რაში მინდა თორე ამათ. შევიდე. სიო. ბომბასტი, არ დაინახო სნაიპერი აქ. ოკეი, ოკეი. არგია. გამოდი რა, იმალება აქ. შენი იერია, სნაიპერი გვაქვს. გვაქვს დია. ეხლა საყოველზე ამში გეხვეწები რა. როგორც მალექენი ბიჭო. ბიჭო, მე აქ იმას ვაკეთებ ხოლმე. მოდი ხა, აბა. არ ჭდები, არ ხდები. ისე გაქვს. ერთი საიცია. არა.
აი მე ხურის რომ მოვიდა, ხوار გადაო. გვაქსი რა, გვაქს. შეგიძლია. თხოვ რა. Ну, так, принт бим. Карра. Сатичи да бичо. Кибебзе уэчвели, хо? И базария. Тавис там. Что, а я кида моу, мау. Кари? Я кида моу. Пити, че на партенга, боди мы шортен гинда? Ага, кибебзе, ну, არა კაროჩები სადარი? სადარი და მან ტაჭკა რო დგას მან არის. აკა ყვევით. ოკეი. დი ბატონი. ეს უკვე შეცდომაა. საო, საო, ჰუ. ელა. ამა გარაცია. ბიჭო, ის როლი ფიქრობ. ბოლოხელია, ბოლოხელი ყველაფერი გიყიდოთ აბსოლუტურად. ბოლოხელი კი არა და დიქოი ვის როლი და რატო არ მაქვს? კი არა და არდა სმოუკ და კი არა და ანუ ფლეში რატო არ ეგონა? там лонги ара шорт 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 флешбэнг осмоуке топта конки смоу именно веркавой кетти цавет а ზეგ ძმა, ზეგ მომკლავ შენ დილით, ხო ხო? თუ როგორ წახშ ხომ შენ? ხვალ დილიდან მომკლავ. ხვალ დილიდან. ხვალ დილიდან. გადააგდი ბომბი, ეს ბომბი რაღაცა. აი მას ვერეთ და ეს თამას ვერეთ. ეხლა შენ პროსტო დააგდი თამას. ეცაბაცერი. აი დი, არიჩქავ რა ხო? აბა კარათიყავე. აუ 80 აქ დაკლებული 80 ძმაო 7 თუ იაგავარდე და 80 და მოცება აი 20 აქ რა შეპერვა რა შეპერვიცი მეცაცები რაღაცი კი ხვეწები რა ახლა რა არ გაუვარდეს ხო შეიძლება ეჭი пития зек дидис 10-ზე ხვალ დილიდან მოკლავ ჩემი კლავიატურის ხმა რამდენად კვეთადის ოჰო რა შემაწუხებელია მე დაიცოდე აი ეხო ოჰო ეგეთ შემაწუხებელი აგარა შულს ბიჭო მაუსი არ მემორჩილება მაო მაუსი არ მემორჩილება ერთი ძალიან ლოუა მაუსი არ მემორჩილება მაუსი ოკეთიკით არ მემორჩილება მაუსი მეორე ძალიან ლოუა ერთი მოკვდა საო მაუსი არ მემორჩილი რატო არ კარგი მაუსი არ მემორჩილება აუსი არ მოჩილება სარკავ კანალს. სადი მეორე? აფარჩი და ტყუტყუე გავარდი თავში. ან წესით არის ერთი. აჰ. ეხლა საღორცმა. 3 HP-ა 3-ზე. 3 HP-ზე. მან მე მიგემტერებდა და. აუკრაში. ვიტყვი ან რა გინდა ახლა ვერ გავიგენ. კაც ერთ კლავ. აი მე აღარ შემეძლია რა ჰულის გადამკიდე. ტვინს ტვინს გიორგი. გიორგი გაჩერდი ახლა გიორგი. შარა. მაწუხებს ახლა მიღუტუნე. გაჩერდი ძან ბიჭო. აიო. ვირა. ზეგ დილას. ხვალ ხვალ ვეცარ მე 76 დავაგები რა ლოუ არის სას. კაურაში რა ისა MP9 შენსა MP9 შენსა. უნდა კაურაში ნუ ბო. Laying down smoke.
სადარი ბიჭო? ამას რა ქონდა? სკაუტი ქონდა საწყა. ოპა, სნაიპერი მოხოთ რა ახალი ხო შეიძლება. ეღლაპოთ. ხურ. ჰა? ბიჭო, როგზიან? აი, ერთ გააკეთებ იმას დაკავშირებით. აი, თამაში თამაშობ ისნის. დები ჩემ ლაპარაკი. მიხდი? დი, თამაში თამაშობ და თან წერენ, წერავენ რაღაც. რა კონტექსტ დააკეთებ? Where's got? გული გამიხეთ ქნუბო. It's not point that big valley around me. It's not friendly. Троллаობს ის უკვე არ გამოდის რა. ტროლაობა. ბომბა. ჰეი, აუ ამას მოკლა ყოველას ფიცა ვარ ახლა რა. ახლა უყურე, აი მე დანით მიდოდა. 1 HP აქვს რა. 1 HP, 1 არამ. აუ პიაკა, აუ პი საუ პი დაუდეკი. მარჯვენა რო იცოდე. ამ არა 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 დაინახო არ დაინახო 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 ზეკ დილას ხოლ დილი და ფლენ ხაუ ხოლ დილი და ეგვი გასაბა ვინ გასაბა აჰა ნუ ბო ნურ სკაფერენტე ფინ კომონ კომონ ჩოპ ჩოპ დიკოი გრენეიდ აკარი ე სადა შორტი შორც უყურე ნუბო შორც უყურე ბილონგს უყურე ერთი ლონგი ამ გონ ხორცთან მე ვა კონტროლე პავლი კონტროლა შვილი ხარ იმენა კი ა ფლეშებენი ქვევით ტერი ოპო ტერი ტერი აა მოგატო. დარი? ჩა დარიან ახა, დაეძინა. ოპ. საღოლ ჰულ, საღოლ. როგორ მოახერხე? ჰა? დაგეხმარნენ თუ? ეხლა არ მოგიგია, გაიგე? მე აი მანა ჩხა ბიჭო. გამოუკან ბიჭო, ნუბო. აი ხარ გააკეთე, აი რატომ მომკვანი მე? რატომ მომკვანი? ხო. კითხავს მისმე თუ მოქმედებაში. მოქმედებაში. კარგი რა. კარგი ხო რა, გაურაშა მოკლავო. კაი. ოკეი ვაგე. გაურაშა მოკლავო, გაიგე და ოკეი ვაგე. გამოქმედება რა ვითარება? არა, ორივე რომ ლონგზე მიყურებს არა. მადალიან ორივე. საღოლ გულ, საღოლ, საღოლ ძმა, საღოლ. ხო რა მოკაჩეს? ა მოკაჩავენ ახლა და რუთრუთ ხო არ დამთავრებე. ჰა? მაინც კითხვას გისვა, მაინც. ჰა? მალე ახლა ბიჭო მოვიგოთ რა. აუ მეჩხარება მეც რა. საქმე ვერ გასას. ხო და მოვიგოთ ისე რა. აუ აუ ეხლა უკვე შე. ერთი მარჯვენა მარცხნე ქვევით შუაში. ზეგ ზეგ დილას. ხო? ხალ დილას მიგებენ. ოკრას მეგობრებო, თქვენ უყურებთ პატეცემული ჰულიტოს ნუბობებს. ხო მეზარები
და თამაში. უყურებდით ახლა თქვენ მეგობრებო. და თუ მოგეწონება თულიდოს ნუბობა, აუცილებლად და ლაიკი და კომენტარი და შევდოთ მომავალ ვიდეოში. ჩაო, ჩაო, ბიჭები. დროებით, დროებით. არ გვესმის არაფერი. აბა ჰე.